2008 წლის 27 აგვისტოს თათბირის ჩატარების მერე მამა მოდის ჩემთან, რო უნდა ამიყვანოს და ცენტრალურ ბაზრის ტერიტორიამდე სანამ ჩამოუხვევს, უნდა გამოიაროს კოსტავას ქუჩის შუქნიშანი. ამ შუქნიშანთან უკან ჩერდება მანქანა, საიდანაც გადმოდის სამხარეო პოლიციის ორი თანამშრომელი. მამას უჯდებიან და იარაღის მუქარით ეუბნებიან, რომ გზა გააგრძელე იმ მიმართულებით, რომელ მიმართულებასაც ჩვენ მოგცემთ. და რა თქმა უნდა გაუყენეს გზა ხობის მიმართულებით, აი სადაც მე აღვნიშნე, რომ მანქანა იყო პირველ იმაზე გაჩერებული, რომ გავიგეთ ეს ინფორმაცია, რომ მანქანა იდგა იქ. და ზუსტად ამ დროს დავრეკე მე, როცა უკვე მამას ესენი მანქანაში ესხდნენ. რა თქმა უნდა, იარაღის მუქარით აიძულეს, რომ ჩემთვის ეთქვათ ისეთი რაღაცა, რითაც მე დავმშვიდდებოდი და მამას გარკვეული დროით არ მოვიძიებდით, რადგან რაღაც საქმე გამომიჩნდა და ამ საქმეზე მივდივარო, ის 2 საათიანი და 2 საათნახევრიანი პაუზა, რომ მამას ტელეფონი გამორთული იყო, ჩვენთვის საეჭვო არ იყო. მეთქი საქმეზეა, გამორთო ტელეფონი. ამის მერე ცაიშიდან, როგორც უკვე გითხარით, გადასვეს ნივის მარკის მანქანაში, მიუყვანეს სოფელ შეკვეთილთან რომან შამათავას. კიდევ ერთ მანქანაში გადასვეს და ეს მანქანაც გაყვა უკან. წაიყვანეს ბათუმში. ერთ-ერთი მოწმის ჩვენებიდან მახსოვს ესეთი სიტყვები, რომ როგორც ცემდა მამას რომან შამათავა. სადისტი, არა ადამიანი. და აიძულებდა, რომ რაღაცა ეღიარებინა. არ ვიცი რის აღიარებას თხოვდა, ალბათ რაღაცა აბსურდი რო დაებრალებინათ მამისთვის. მერე მიიყვანეს ბათუმში ნავმისადგომთან, ჩასვეს კატერში, გაიყვანეს დიდ სიღრმეში ზღვაში. და მამა თურმე თხოვდა, რომ არ გადაეგდოთ ზღვაში, რადგან ცურვა არ იცოდა, კიდე ალბათ იმედი ქონდა, რომ არ მოკლავთ. იცნობდა ხო რამოდენიმე ადამიანს, ვინც იჯდა იქ კატერზე და ქონდა მათთან კვეთა, იქნებოდა ეს სამსახურეობრივი პოლიციაში როცა მუშაობდა. და ალბათ ქონდა იმედი, რომ ისინი რაღაც სიტყვა შეაწევდნენ, რომ აი ვინ იჯდა კატერში, გვარები რო ჩამოთვალოთ, რომან შამათავა, მკვლელი? რომან შამათავა. ალექსანდრე დანელია. ეს არის პიროვნება, რომელსაც აი რო ვახსენე, რომ მამიკოს ტელეფონები ედო სამსახურში. ბახვა ჩიქობავა, რომელიც დღეს თურმე გმირია და მამაჩემი მოღალატე. და კატერს მართავდა გიორგი ჩიქოვანი, იგივე მაიმუნა.